ეს ამბავი. ჯამბაზი ხარ? ა? შენ ჯამბაზი ხარ? რას? ე, შვილო, ჯარში იმდენი ხანი ვიყავი, ჯამბაზი ვარ, აბა რა ვარ. მოდი დავოხროთ, ოპა. სუნიც გაუშვა. ეხლა ნახეთ. ამას დიდი ხანი არ უნდა. გადავატრიალებ, გადმოვატრიალებ. დაია. მერე აი იმისგან სოუსს გავაკეთებ. მოდი ეხლავე გავაკეთებ ბატონო დავით სოუსი. ეს რაღაც არაპრეზენტაბელურად გამოიყურება და ჩვენ ეს აღარ გვჭირდება. შეგვიძლია რომ ეს მოვიცილო და მოდი ეხლა შევუდგეთ სოუსის გაკეთება. სოუსის. სოუსი თუ სოუსი? სოუსი საჭმელია. უყურე. ამაში ჩავკრით. ბევრი არ უნდა ხახვი, ხახვი ბევრი არ უნდა და არც ეს არ უნდა ბევრი. თუ ბევრს უზავთ, წაიყვანს თავის გემოზე, რაც არ იქნება კარგი. თანაბრად უნდა იყოს განაწილება. არა, ბევრი არ უნდა უხრა. ეხლა ერთ ტაფა თევზს ამაზე მეტი არ. რასაც ბევრს გავუკეთებ, უფრო იმის გემო ექნება. ხო. რომელი თევზი, რაც კეთდება თვითონ, მთავარი ცენტრალური ეხლა ხო თევზია. თუ 100 ლიმონს უზავ, წავა ლიმონი, გამოგივა შემწვარი ლიმონი.